საქართველოში მხატვრობის მხრივ, ანუ მხატვრობის მხრივ შეიძლება ითქვას, რომ კარგი მდგომარეობა არ ყავს ნიჭიერი მხატვრები. უბრალოდ რეალიზაცია და ანუ გასაქანი არ აქვს მხატვარს, რომ წარმოაჩინოს თავისი თავი. ჩემი ყველაზე საყვარელი ნახატი, ასე ვთქვათ, ნუ ყველა საყვარელია, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ გამოვარში უფრო საიდუმლო სერობას, რომელიც ასახავს, ანუ ყოველივე ჩვენ გასაგებია, ჩვენ ხასია, ჩვენ თვისებებს და ჩვენში დევს ის, რაც მაგალითად ქრისტეს ყოველივე მოსში, ანუ ზოგრამეს ვამშოვნებ, ზოგს ვერ ვამშოვნებ, მაგრამ ის მაინც ჩვენში ზის და არის. ბავშვობიდან ხატავ, საკმაოდ დიდი ფანია უკვე, რაც ამ საქმიანობას მივსებ და ძალიან ზის რა ჩემში, რა მე ხატვის გარდა რომ სხვა რამე ვაკეთო, სიმაგრე გითხრათ, არ წარმომიდგენია. სპარატის ეს პროექტი ძალიან კარგი იქნება მხატვრებისთვის, უფრო თავიანთ ნამუშევრებს წარუდგენენ მაყურებლებს და მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი ძალიან ისეთი არის მნიშვნელოვანი ახალგაზრდა მხატვრებისთვის.